Abkhazetshi შეერღებული კონფლიქტის დაწყებიდან 26 წელიწადთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. როგორც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა განაცხადა, ის დარწმუნებულია, რომ საქართველოს მიმართ საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების პროცესში შედეგს გამოიღებს. ახთან ყოლბაია 26 წლის წინ ოკუპირებული აფხაზეთის რეგიონში კონფლიქტის დაწყების პროცესი გაიხსენა. მემორიალი გვირგვინით ასევე აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ელგუჯა გვაზავამ და აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა შეამკეს. ძალიან დიდი ტრაგედია დაადრიალდა აფხაზეთში, კერძოდ გადავიდა შეიარაღებულ კონფლიქტში და რამაც ამდენი უსამართლობა, ამდენი მსხვერპლი გამოიწვია და ტერიტორიების დაკარგვა და დღემდე ასე არის ეს. მე ვარდ ასე მოლოდინში, რომ შეიძლება ხვალდაზე მან მოლაპარაკებით ან რაღაცნაირად, რომ ეს კონფლიქტი ამებრად დარეგულირდეს. ჩვენ თვალწინ ტრიალებს 26 წელი კი არა, 21 წამია ჩემთვის ის ტრაგედია, რაც მე გამოვიარე. ძალიან მიჭირს ამის ლაპარაკები. ვარ ფსიქიურად ავად იმის შემდეგ, ისედაც სტენდირება გამიკეცეს ხახან გულში და ძალიან ცუდი მდგომარეობა მქონდა, მაგრამ დღეს რომ აქ არ მოსულიყავი, არ შემეძლოდები, ამით ვიმაგრებ გულს. კონფლიქტის დაწყება იოლი თორე მოგვარება ძალიან რთულია და ამას ძე მეტყველებს, არა მარტო კონფლიქტი აფხაზეთში, არამედ სოფლიაში მიმდინარე კონფლიქტები. ამიტომ ის რაც კეთდება დღეს საქართველოს მხრიდან, თუ როგორ გვიდგას ხარში საერთაშორისო თანამეგობრობა ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციები, ეს არის ის ძალისხმევა, რომელსაც მე ვართავს საქართველოს.